establishment-მა Dirsi-ს პროექტის განხორციელება დაიწყო 2012 წლიდან და მას შემდეგ აქტიურად ახორციელებს მშენებლობას. ამ ეტაპისთვის 22 კორპუსიდან ამოყვანილია 11 კორპუსი და ექსპლუატაციაში შევა 2014 წლის ბოლოს. რაც შეეხება მთლიან ინფრასტრუქტურას და კომპლექსს, დასრულებული სახით მოხმარებას შეიძლება იხილონ 2016 წლის ბოლოს. თითოეული ადამიანი, რომელიც დაინტერესდება ბინების შეძენით, მოგზანდეს ჩვენ ოფისში, იხილოს შოუ-რუმები და დეტალური პრეზენტაცია მოისმინოს ბინების შეძენის პირობების თაობაზე. Ან ყოფებით 14 კორპუსთან. ეს არის ჩვენი პირველი კორპუსი, რომელიც არის ორსადარბაზოიანი, აბლოკი შეიძლება აბლოკისგან და ბებლოკისგან. აბლოკი არის 14 სართულიანი, 14-16. შევალთ ნახოთ. კომპანია არის გრუპ ინვესტმენტის სამშენებლო კომპლექსი Dirsi-ს სამშენებლო მოედანზე ჩატარდა მედია-ტური. მედიის წარმომადგენლებს საშუალება მიეცათ გაცნობოდნენ სამშენებლო პროცესს, ასევე იყვნენ საქართველოში ჯერჯერობით ყველაზე მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის ბოლო სართულზე დამტკარებული მომზის ხედვით და მათ ყველა საინტერესო შეკითხვებზე გაეცათ პასუხი.